Ხალხის პარტია კომუნალური გადასახადებთან დაკავშირებულ ცვლილებას აპროტესტებს. ბრიფინგი ამ თემასთან დაკავშირებით პარტიის წარმომადგენლებმა ეროვნული საბჭოს ოფისში გამართეს. მათი თქმით, აღნიშნული სიახლე უკანონო გადაწყვეტილების ლეგალიზებას ისახავს. მიზნად კომუნალური გადასახადების ამოღების ახალი მექანიზმი 1 იანვრიდან უნდა ამოქმედდეს. თუნდაც ერთი კომუნალური გადასახადის გადაუხდელობის შემთხვევაში საქართველოს მოქალაქეს ელექტროენერგიისა და ბუნებრივი აირის მიწოდება ავტომატურად შეუწყდება. შესაბამის კანონში ცვლილება მიმდინარე თვეში შევიდა ადმინისტრირების სამსახურს უახლოეს მომავალში წყალმომარაგების და ენერგეტიკის მარეგულირებელი კომისია შექმნის. კომუნალური მომსახურების კომპანიები ვალდებულები არიან 2011 წლის 1 იანვრამდე ყველა მომხმარებლის შესახებ ინფორმაცია სწორედ კომისიას მიაწოდონ, რათა მონაცემთა ერთიანი ბაზა შეიქმნას. გაგაცნობთ ეროვნული საბჭოს განცხადებას საქართველოს პარლამენტის მიერ 2010 წლის 1 ოქტომბერს მიღებულ კანონთან დაკავშირებით, რომლითაც ელექტროენერგეტიკისა და ბუნებრივი გაზის შესახებ საქართველოს კანონში შესული დამატების თანახმად მოსახლეობას კომუნალურ გადასახადებზე ერთი სახის გადასახადის გადაუხდელობის გამო უწყდება ნებისმიერი სხვა სახის მიწოდება. კონკრეტულად ეს არის ხსენებული კანონის დამატება, რომელიც წინააღმდეგობაში მოდის საქართველოს კონსტიტუციასთან.